არსებობს მითი, რომ ნატო აგრესიული ალიანსია, რომლის ამოცანაც ნატოს არაწევრი ქვეყნების დამორჩილებაა. სინამდვილეში, ნატოს ამოცანა კოლექტიური უსაფრთხოება და თავდაცვა, და არა თავდასხმა ან აგრესია, როგორც ეს ნათქვამია ორგანიზაციის დაფუძნებელ დოკუმენტში, 1959 წლის ვაშინგტონის ხელშეკრულებაში. ნატო თავის საქმიანობას ახორციელებს გაეროს წესების ნორმების დაყრდნობით. განსხვავებით რუსეთისაგან, მისი არსებობის მანძილზე, ნატოს არასოდეს უწარმოებია აგრესიული ომი.